Možná tam bože, a chod sta, ovo čem tu mne chci stasa sa zešime, kao mi ovo čujení. Ja to budu projekty stasa sa vebas, ja sa res nám tak mnohý, tam ten nebyť mi, že budu mával ten pevno, budu zegan, tak z fyziku ľudí sa vebe skudeva. Ja sa res granty, romen ľučen ma samé sme ho čupnom, môj ova, tkojen skola stan tiežať. Tkojen ty dipaty v Vangstrom, tkojen drogo čujení projekt Vartniolevi, kýbudut, čujen s chalmogle tanáčom. Mă dimagă ce ai tăiat unul va, n-a copii rica, mi-a ușor tăm, erti ori tu să mi tuis, am tăiat două bise. Deci, e dașe gasul metro. Proiectul este în zona de aș, ce ai institutis, gibrendicis institutis, laboratorii este în zona de baton Nicolas Martian, Nico. Dar în zona de proiect este până câte mai stă de bine, câte mai stă de răzile, ne, până mă n-am orice, asistenti, Gheorghi Mulas. Gheorghi Mulas. Şimdi ne istedim? Bir önceki sistematikte daha sonra tabat. Ben bana niye strebuti ta? Bir önceki sistematikte sadece bu tür elektrobüs robots, modemis, elektrobüs robots, katolojik bir muhsafure, siketis, zorla bir tahsiye teba. Daha fin bir o elektronik bir zorla bir adamın çoğu çoğu başı, misi მოპოვება ტრანსპორტი ეგა ზოგადად მოხდული. ეს ახლა შეიძლება ისე ვიმეორებ, რომ ადამიანს მოეჩვენოს თითქოს ჩვენს თემატიკას ჯერ ციდება, მაგრამ მე რომ თავიდან ახლა ჩვენს პირდაპირ თემატიკას ზედამტარებზე და ზედამტარებს ფიზიკას დაუწყო საუბარი, ეს ჩემი მხრიდან არაკორექტული იქნებოდა, იმიტომ რომ საკითხი უნდა შეიყვანოს ჯერ. ასე ვთქვათ, ამ ჩვენს თემატიკას მე თითოეულ ლექციის განმავლობაში სულ უფრო უფრო მივუახლოვდები. მეორე ლექციის სათაური, სანამ ჩამფლობს ჩავთავდეთ, ანუ იგივე ელექტრობის პრობლემა, ოღონდ ელექტრობის მახასიათებლების წარმოდგენა, ელემენტარული მახასიათებლების, ახლა ლაპარაკი არ არის აქ ძალიან ღრმა ფიზიკაზე, ზოგად ტექნოლოგიაზე საუბარი, ციფრები და ამჟამად ელექტრობა. კვლავ, ჩვენი ლათინური გამოთმა გაზდებს ვიდეო ლექციას უბი ემუმენტუმ იბი ვონუს, ანუ საგებელ პასუხს დებულებთან ერთად. ყოველთვის უნდა გახსოვდეს, რომ ელექტრონები, როგორც ღვთის მიერ მოძებული სიკეთით და ადამიანის მიერ განვითარებული აფისებული მონაპოვარი, რომ სარგებლოთ, ამას თან სდევს აგრეთვე უდიდესი პასუხისმგებლობა, რაც შეეხება უსაფრთხოების ტექნიკას და რაც შეეხება ელექტროენერგიის ჭკვიან გამოყენებას. Mindor, dar cum e urist nacers, urist după masă vergata la pavise, tu adamenul cu nebar, da, da, da. Rom, s-a gheberit minus maximal. Am să aici dau arbușe de gnerea, ce am obținut micro, dar nano s-a împărut. Faptul că nanotehnologii zgamă hene bit. Are de asta taurele, training practice, training proiecte. Ხოლმე სადაც ახლა ჩვენ კვლევები ჩავიტარდება, ამას შლეიფად გასდევს ნანოტექნოლოგია, ეს ნანო, მიკრო, ეს ტერმინები. ახლა რას ნიშნავს ეს? ჩვენ ელემენტარული მათემატიკიდან კარგად ვიცდებით ტერმინი მიკრო 10 მინუს მე-6 ხარისში, ან მე მილიონების ფარგლებში ნიშნავს მანიპულირებას, ან შეფერში სიგნალის ერთეულზე ლაპარაკი 10 მინუს მე-6 ხარისხის მეტრი. და ნანო კიდე უკვე 1000 ჯერ მცირეა მასა და 10 მინუს მე-9 ხარისხში ამ მანძილებზე გვაქვს ჩვენს ლაპარაკი. რატომ მაინც და მაინც ახლა ეს და რა შუაში? იმიტომ რომ ანუ თქვა და თავიდანვე ავიღოთ მე მოლეკულები ატომებისგან შედგება, ეს ყველა კარგად იცით, ზოგადი ფიზიკის, ზოგადი კურსიდან და თუნდაც სანამ ფიზიკის სწავლა შეუდებოდეთ ბუნების, ბიოლოგიის თუნდაც კურსიდან, თუნდაც ახლა იმ წიგნებიდან რომლებიც თქვენ ასე წაკითხული გაქვთ. დაახლოებით ატომის ატომების ზომა, რა თქმა უნდა, ყველა სხვადასხვა, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია მიახლოებით თქვათ, რომ ატომის ზომა ეს არის 10 მინუს მე-8 ხარისხის მეტრის რიგის. ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ნენდა უახლოვდებით ჩვენ ნანოსამყაროს. ანუ სადაც საუბარია ნანოგაზომილებებზე. და რაც შეეხება ცოტა მოვლენებს დაუსვენ 10 მინუს მე-12 მეტრი დგას დეფისის შემდეგ. ანუ ჩვენ გვექნება ახლა მანიპულირება 10 მინუს მე-8 ხარისხიდან 10 მინუს მე-12 ხარისხი მეტრი სიგრძეებს. ხო, 10 მინუს მე-12 ხარისხი მეტრი ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ ატომის ბირთვი. ატომის ბირთვი. სანამ
Atomul și unde ai fost, da, de vitita, uarcopitii, muftebii,
მაგრამ ნეიტრალურ მდგომარეობაში ეს დადებით და უარყოფით იმუხტები ატომში არსებული ერთმანეთს უნდა ნეიტრალურად ეს. მაგრამ ის მისახვა კითხვა, როგორ არის განაწილებული ეს დადებითი და უარყოფითი იმუხტები ატომში. თავიდანვე ასეთ სიტუაცია, როგორც ახლა არის შედარებით განგოული ატომის ბირთვული მოდელი, ატომის ცალკე და მის გარშემო ელექტრონული კონტროლი, თათასე უღრუბლოდ საქმე არ დაწყებულა. პირველი მოდელი, რაც ატომის ანალოგის შემოგვთავაზეს, ეს იყო თომსონის მოდელი, ძალიან გამოჩენილი და ავტორიტეტული მეცნიერი იყო ეს თომსონი. მან შესთავაზა მეცნიერებს ასეთი მოდელი, ასეთი წყობა ატომის, რომ მოდიო ატომი იყოს მთლიანად დიდი სფერო, რომელიც მთლიანად არისო, ახლა დიდი პირობითად რომ ხარ, 10 მილიმეტრი ხარისხი მეტრის რიგის, ახლა ეს ხო წარმოიდგინეთ რა მცირეა, მაგრამ შედარებით ახლა ეს დადებითი მუხტიო მოდიო ატომის მთელ სივრცეში იყოს განაწილებულიო და უარყოფითი მუხტებიო მათ შორის, მათში როგორც აი პატარ-პატარა ჩანართების სახით, ეგრეთ წოდებული ქიშმიშიანი კექსის მოდელსაც უწოდებდნენ მას, ისე იყოს განაწილებულიო, აი ქიშმიშების როლში უარყოფითი მუხტებიო და მთლიანად სფერო იყოს დადებითი მუხტებით გაჟღენტილი, დადებითი მუხტებით გაჟღენტილიო რა. მაშინ ახლა რა ხდებოდა, რომ ერთგვაროვნება შეიმჩნეოდა როგორც მასის, ისე მუხტის განაწილებაში, მთელ ატომში, არა? და ესეთი თითქოს ასეთი სტაბილური სურათი გვექნებოდა, მაგრამ შემდგომაც და ახლა არ მოყვება მე ამ ის თავისებურებას, როგორ და რანაირად მოხდა ეს. ერნსტ რეზერფორდის ასევე ცნობილი მეცნიერის ლაბორატორიაში დადგინდა, რომ დადგინდა აბსოლუტურად კარდინალურად განსხვავებული მეში შემდგარ და ფიზიკაზე დამდგარი სიტუაცია. დადგინდა, რომ არასდროს შემთხვევაში ატომი მთლიანობაში არ არის მუხტის განაწილების არეალი. არამედ დადებითი მუხტები, რაც კი შეგვიძლია ჩვენ მოვიხილოთ, ეს თავმოყრილი ატომის, მთელი ატომის სივრცის მხოლოდ და მხოლოდ პატარა ნაწილში, აი შეგვიძლია პირობითად ვთქვა ცენტრში. ძალიან მცირე ნაწილი იჭერს. აი შემდგომ შეგახედოთ, მაგრამ ატომის მთელი ზომა თუ არის 10^-2 ხარისხი რიგის, ბირთვი იგავს 10^-12 მეტრი რიგის მცირე მოცულობას. წარმოიდგინეთ, იგი თითქმის მთლიანი ატომი არის ცარიელი მოცულობაში ყოველთვის. თითქმის მთლიანი ატომი და მის გარშემო როგორც პლანეტები მზის გარშემო ბრუნავენ ელექტრონები. ხო? ელექტრონები როგორ ბრუნავენ და რანაირად განაწილებული, ეს კიდე შემდგომ დადასტურდა, შემდგომი მეცნიერების დაკვირვების და შემდგომი განვითარების შესწავლის ადამიანი იყო. მაგრამ რას ფავარია დადგინდა, რომ ბირთვი დადებითი მუხტი მთელ სივრცეში არ არის განაწილებული, არამედ თავმოყრილია ძალიან ცირე არეში. ამიტომ აი ამ არეს, სადაც ცენტრში დადებითი მუხტები თავმოყრილი, ძალიან დიდი ფიზიკური სიმკვრივი ახასიათებს. იმიტომ რომ მთელს ამ მასას ფაქტობრივად აი ეს ბირთვი წევს. აი მთლიანი მასა ამ ბირთვში თავმოყრილი. მხოლოდ ამხოლოდ ეს ცირე მასის, მაგრამ გარკვეული მუხტის მატერიალი ელექტრონი ბრუნავენ ამ დადებითი ცენტრის გარშემო, დადებითი და დამატებითი ბირთვის გარშემო. ამას უწოდეს ატომი. მაგრამ ერთი დადგინდა იმისათვის, რომ ატომი შეინარჩუნდებინა ნეიტრალობა, რამდენიც არი დადებითი მუხტის მატარებელი ნაწილაკიც იყო, აგრეთვე იმდენიც არი ნაყოფიტიყო უარყოფითი მუხტის მატარებელი ნაწილაკი. ამაში შეტანა. ახლა გამოჩნდა ეს დასახელება საიდან მოდის და როგორ მოდის, ესეც ცნობილია. ძველბერძნული ბინაზე ახლა დაირექტორობის მოვლენა თალესმა მეცნიერებმა პირველად ქარვაზე შეისწავლა, ქარვის ნაჭერს და ქარვა ბერძნულად ნიშნავს ელექტრონ, ასე იქარგინება ქარვა ბერძნულად. უარყოფითი, ელემენტარული უარყოფითი ნაწილაკის მატარებელ ელემენტარულ ნაწილაკს უწოდეს ელექტრონ. ელემენტარული დადებითი მუხტის მქონე ნაწილაკს უწოდეს პროტონი, რომელსაც დადებითი მუხტი მიეწერა პირობით და თუმცა შეიძლებოდა აბსოლუტურად პირიქით ყოფილიყო, ამაზე ორი თავი არის, რომელსაც ნამდვილი ნიშნის მომდები იყოს და პროტონმა უკვე როგორც ელემენტარული დადებითი მუხტის მატარებელმა ელემენტარულმა ნაწილაკმა მკვიდრად დაიდო ბინა ატომ ბირთვში, ანუ ატომის ფაქტობრივ ცენტრში. გარდა ამისა, მე შემდგომმა კვლევებმა დაადასტურა, რომ არსებობს ეს ნაწილაკი, რომელსაც მუხტი არ მიეწერება, მაგრამ მას თითქმის იგივეა, რაც პროტონი, ოდნა აღემატება მას და მას თავისი ნეიტრალური მუხტის გამო უწოდეს ნეიტრონი. შემიძლია ვთქვა, რომ 2000-ზე მეტი ჯერ არის მეტი პროტონის და ნეიტრონის მასა, ვიდრე ელექტრონის. ეგ მასებში ასეთი კოლოსალური განსხვავებაა, მაგრამ მუხტები თავისი მოდულით ერთი და იგივეა.
მივიდა 8s. შემდგომი სტარტი თუ შეიძლება. ახლა მოდით კიდევ შემდგომ სლაიდზე გადადი და მოდი დავუბრუნდეთ ახლა სიმამულიდან ეს. აი თუ შეიძლება ამაზე შევჩერდეთ და მე დაგაბრუნდეთ ეს ასტრას. იმ ძანსო დადგა დღის წესრიგში შემდგომი საკითხი. კი ბატონო, არის ელექტრონი, მაგრამ რა როლი უჭირავს მას მხოლოდ ის, რომ ბირთვში ატომში ბირთვის გარშემო იტრიალოს, თუ მას აქვს კიდევ რაიმე დამატებითი დატვირთვა. ისე და ისე შემდგომმა ცდებმა, შემდგომმა ექსპერიმენტებმა ნათელყო, რომ ის ელექტრული დენი, რაც ადამიანი გამოქვაბულიდან გამოსვლისას შეეჯახა ჯერ კიდევ ერვის სახით და მერე მისგან სიკეთის მიღება დაიწყო, თურმე ყოფილა რა, თურმე ყოფილა დამუხტული ნაწილაკების ნაკადი. აი ეს არის თავი. მაგრამ როგორ და რანაირად რა მიედინება? მანამდე სანამ ახლა ამ დასვლამდე მივიდოდეთ, ელექტროენერგია ეს მუხტებს ნაკადი, რაღაც ფიზიკური სითხე ეგონა, ნივთიერება ეგონა, რომელიც ახლა გადაადგილდებოდა ერთ სხეულიდან მეორეში, მას მუხტავდა, როცა დატოვებდა დამუხტული სხეულს ეს ბიტონ ნაკადი, ეს განიმუხტებოდა და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ როდესაც ნივთიერების შესწავლა დაიწყეს, განსაკუთრებით კრისტალური სტრუქტურის კონი ნივთიერება.